სალამად მეგობრებო ყველას, მე ვარ აბდა და დღეს მე ვარ მეგობრებო Mastercraft და შენდება მეგობრებო რაღაც სოფელი და გამომიჩნეს მეგობრებო რომ მე ავაშენო. და დავიწყოთ ვიდეოს გადაღება. ახლა ცოტა რაღაც ააშენეს. აი აქ ანტიკრანები დგას და აქ ადგავენ რაღაცეებს და მეც დამავალეს რომ რამდენიმე სახლი ავაშენო, აქ გამომატანეს. და ანუ ეს დროებით იქნება მერიას აშენებენ ქარხანას და დროებით მე სახლები უნდა ავაშენო. და მერე ნელ-ნელა ისინიც ააშენებენ რა. მეგობრებო, ერთი არის მაღაზია, აი ეს არის მაღაზია, ეს ორი არის სახლი, ესაა ციხე და აი იქ მერია შენდება თუ არ ვცდები. ხო, თუ არ ვცდები, აქ მერია შენდება და იქ შენდება თუ არ ვცდები ქარხანა. ზუსტად მეთქვი. ხო და ავაშენოთ სახლი. მეგობრებო, მერიამ აი ესე დაგვაბარა, რომ ანუ ძირს არაფერი დააგოთო და მერიას დავემორჩილები. და დავდგათ. ესე. ეს. ეს. ესე ავაშენოთ, ხმები არ შეიმჩნიათ სასწავლო. Shadow Fight-ის ვიდეო ნახეთ მეგობრებო? არ ჩავწერ. ნაჯახი ტყუილი წამოვიღე. აბა. მეგობრებო, ის სურვივალი გაგრძელდება, რა თქმა უნდა. მოვჩეხოთ ეს. რაც არ მჭირდება მოვჩეხოთ. ესე. ესე. მეგობრებო, წვიმა დაიწყო რა ცუდია. მეგობრებო, მეც გადმოვალ ამ სოფელში, თუ ლამაზია შენება, რა თქმა უნდა და სოფლელები, ანუ ბევრი ადამიანი აპირებს გადმოსვლას, როგორც მივხვდი. და მე მიხარია. იმედია, ანუ მეგობრებო, რო არავინ შემოვიდეს, ვამპირი ან ეგეთი, უმეტესი, რაღაცა რა ქვია, ისეთი რაღაც, რომ სოფელი დაიცვას. ერთი სახლი მზად არის, კარებს დაზგანებე ეხლა მე. დავდგათ და გარებს ვგლიჯოთ. ეხლა შემდეგი სახლი. მეგობრებო, ძალიან დაცული არის ეს რაღაც სოფელი, იმიტომ რომ პოლიციაც აქაა, ეხლა მერია შენდება და ჩემი აზრით ისეთი რაღაც მეგობრებო, თუ გინდათ რომ ხო რა, რა თუ გინდათ. ხანდახან მაგრა ვრეკავ ხოლმე. აა. ესე. ესე. ავჩეხოთ ესა. მეგობრებო, ფერმები გავიგე რომ ფერმების აშენებასაც აპირებენ და ეს ძალიან მახარებს. რადგანაც მეგობრებო, ცოტა საკვებია, როგორც მეხვდი ამ სოფელში, ცოტა საკვები მოდის და ეს დადგა აქ რატო გავხდი არ ვიცი, მაგრამ მოვტეხავ და ესე. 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 მეგობრებო, გამომიცდით რატომღაც მე მარტო თან მარტო ვარ. ტყეა. მეგობრებო, შეიძლება აქ ტყეც გააშენონ ცოტა. პატარა ტყე. რადგან აქ ტყე არ არის. ისეთი ადგილია, რომ ტყე არ არის. ნუ ჭედავს შენი. ერთი წუთი დავაპაუზებ და დაგიბრუნდები. მეგობრებო, დამპაუზებული მქონდა თურმე ვიდეო, ავაშენე სახლები და ვაშენებ ეხლა, ანუ ვაშენებ მერიას, ვეხმარები და იცი რა მიხსეს? ანუ ჩამოვიდნენ და შეამოწმეს და მითხრეს, რომ ანუ თუ ააშენებ და ამ ქალაქში გადმოხვალ საცხოვრებლად, ამ სოფელში ავაშენებ, ანუ გაჩუქებთ უფასოდ სახლს და მეც დავთანხმდი. თქვენ დამიწერეთ კომენტარებში სწორია თუ არა. მეგობრებო, ეს ქვები გამომელევა თუ არა, ეგრევე ვასრულებ ვიდეოს. არა წუთზე როგორც კი აბა მაშინვე ვასრულებ. ან 7 8 ესე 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 შენდება ნელ-ნელა ამ ეკრანებიც დებენ. ანუ მეგობრებო, შეჩერებულია დროებით. წანა მუშაობა რა, ახლა ამ დამთავრდა. ესე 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 ესე. ესე მეგობრებო, დალაიქეთ ვიდეო, დაკომენტარეთ. დააწესეთ subscribe და ახალ Brawl Stars-ი ამ გრუპაზე გაიგება ვიდეო. ამ PUBG-ზე. და თუ გინდ, თქვენ თუ გინდ, თქვენ თხოვნაა. მეგობრებო, მალე სამი ეკრანი შეიძლება მოინგრეს. ამიტომ ესეთი შესასვლელი იქნება. და აქ რა მერია ორსართულიანი რა. თითქმის გალამაზდა. მეგობრებო, შეიძლება ეს ჩვენი ბოლო სკინი იყოს, შეიძლება, რა ვიცი. შეიძლება და თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, დალაიქეთ, დაკომენტარეთ, გააზიარეთ, შევხვდებით მომავალ ვიდეოში. ნახვამდის და ანუ ეს ქალაქი როგორც კი დასრულდება, აუცილებლად გამოვალა. როგორც კი ამ ქალაქის შენებას დავასრულებ, ანუ გადავიღებ ხოლმე ამ ქალაქის შენების ეპიზოდებს და როგორც ანუ სოფლის. მეგობრებო, ვაგრძელებ და ეს ვიდეო დალაიქეთ, დაკომენტარეთ და გამოიწერეთ არხი და ანუ ამ ქალაქის შენების ეპიზოდები გამოვა და ანუ სოფლის და ანუ ატვირთვა, ანუ რომ აიტვირთება ვიდეოები, ანუ როგორც კი დასრულდება შენება ამ ქალაქის, აუცილებლად გადავიღებ შემდეგ.